როგორ შეიძლება ორგანიზება მოხდეს რაიმე დანაშაულებრივი ქმედების, როდესაც ორგანიზება იყო პირდაპირ ხასიათის განცხადება სახელმწიფო ორგანოებისგან, რომ ჩვენ ვწყვეტით ევროპასთან ინტეგრაციას. ეს იყო ორგანიზება თუ გაინტერესებთ ამ კონკრეტული აქციის. წარმოვადგინეთ უზენაეს სასამართლოს ბოლო 3 გადაწყვეტილება თავისი განმარტებებით თუ რას ნიშნავდა ორგანიზებულობა, სადაც ჩამოთვლილი იყო კონკრეტული კომპონენტები ორგანიზებული დანაშაულის, მაგალითად როგორც არის ნაცნობობა, ურთიერთობა ან კონტაქტი, ქმედების ორგანიზებული ხასიათი და ქმედების შესრულება ვინმეს მითითებით. არც ერთივე ოთხი კომპონენტი არ არის დაკმაყოფილებული გიორგი ტერიშვილის მიმართ და არც სხვა პირების მიმართ ეს ხაზგასმით მინდობა, არც ერთი 11 სხვა დარჩენილი 10 დაკავებულის დაპატიმრებულის მიმართ. და რაც იყო საპირისპირო, გულისხმობ იმას, რომ ეს იყო სპონტანური შეკრება, ეს იყო კონკრეტულ დროს და ნიადაგზე სპონტანურად შეკრებილი მოქალაქეები, დადასტურდა სწორედ ვიდეო ჩანაწერებით, დადასტურდა მოწმეთა ჩვენებები და გულისხმობ საქმის წარმოება გამომძიებას არსენ ხუნაშვილს, რომელმაც განაცხადა, რომ მან არ იცის და დაუდგენელია გიორგი ტერიშვილი და სხვა პირები იცნობდნენ თუ არა რომელიმე ორგანიზატორს ან ხელმძღვანელს, ან საერთოდ ორგანიზება ან ხელმძღვანელობა მოხდა თუ არა ამის. გიორგი ტერიშვილს ინგოროყას ქუჩაზე ეტავება ბრალდების მხარე, რომ განახორციელა დანაშაულებრივი ქმედებები იმ პირობებში, როდესაც არც ერთი მოწმე 1 დეკემბერს, რომელიც მე ჩამოვთვალე, 2 მოწმე იყო, 2 დაზარალებული დაკითხული 1 დეკემბრის დაზიანებასთან დაკავშირებით და ორივე აღნიშნა, რომ ისინი იყვნენ ქაშვეთის ეკლესიის, ქაშვეთის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამიტომ ინდივიდუალურად ახლა მოსამართლეს არ დარჩა შესაძლებლობა, რომ გადააკვალიფიციროს და თქვას, რომ რაღაც საფრთხე შეუქმნა გიორგი ტერიშვილმა რომელიმე პოლიციის თანამშრომელს. ასევე რომელიმე ქონებას, რომელზეც ამდენი ხანია ამტკიცებენ.